არის არ არის ჯვარი უნდა გახდეს საღამომშვიდობისა 368 დღე გავიდა, რაც საქართველოში უწყვეტი საპროტესტო აქციები მიმდინარეობს 1 წელზე მეტი. 1 წლის წინ ვინმეს რომ ეთქვა, რომ საქართველოში უწყვეტი საპროტესტო აქცია გაიმართებოდა და ეს 1 წელს გაგრძელდებოდა, ალბათ ამ ლაივის ვერც ერთი მაყურებელი ვერ დაიჯერებდით, მათ შორის ვერც მე, მაგრამ ეს არის ფაქტი, რომელიც მოხდა. 1 წელია საქართველოს მოქალაქეები უწყვეტად აპროტესტებენ ქართული ეთნობის გადაწყვეტილებას თქვას უარი ევროკავშირზე. ამ თავდაპირველ პროტესტს, ასე ვთქვათ, 28 ნოემბერს 2024 წლის 28 ნოემბერს დაწყებულ პროტესტს გზა და გზა სხვადასხვა მოთხოვნები დაემატა, მათ შორის პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება და ახლა რეჟიმის გადადგომა მოითხოვეს 1 წლის თავზე. ნახავდით 28 ნოემბრის აქციას. გიორგი კირთაძეს უხედავ. ბატონ გიორგი, გამარჯობა. გკითხავთ 1 წელი გავიდა, რაც უწყვეტი საპროტესტო აქციებია. რა იქნება ახლა? ეს არის ერთ-ერთი ისეთი კითხვა. როგორ გავაგრძელებთ? რა მოხდება? პირადად თქვენ მე მგონია რომ კიდევ დარწმუნებული ვარ რომ მსგავსი სიმტკიცე და მსგავსი 1 წელი ერთი არათუ ჩვენს ქვეყანაში საერთოდ სოფლიოში ალბათ უპრეცედენტოა, როცა მთელი წლის განმავლობაში უწყვეტად ადამიანები საკუთარ პრინციპულ პოზიციას იცავენ და ამისთვის განან ქუჩაში ნებისმიერ ამინდში, ხო? ძალიან ხუნვარე მზისგან დაწყებული, ცივი ზამთრით დასრულებული ყველაფერი გაიარა ამ პროტესტმა. არა მხოლოდ რუსთაველის გამზირზე, არა მხოლოდ ბათუმში, ქუთაისის, ზუგდიდის, საქართველოს სხვა ქალაქები და რაიონები იყო მნიშვნელოვანი ამ ნაწილში. ეს ნიშნავს იმას, რომ ქართველი ხალხი არაპირებს შეეგუოს იმას, რასაც თავაზობს რუსეთი და მისი გაგრძელება მე საქართველოში ცნების სახით. ყველა ამ მთელი 1 წლის განმავლობაში ცნობილი განცხადებიდან რეჟიმის წარმომადგენელი კობახიძისა 28 ნოემბრიდან ყველაფერი სცადა რეჟიმმა გამოიყენებინა პროტესტის ჩასახშობა. იმისთვის რომ აქ დღეს ხალხი არ შეკრებილიყო, ამისთვის რეჟიმმა გააკეთა ყველაფერი. დააჯარიმა ადამიანები, უკიდურესად ძიმე ფორმები გამოიყენა, ცემა სასტიკად ასობით ადამიანი დაიჭირა, ხოლმე 10,000 ადამიანია ალბათ დაჯარიმებული და დაკადებული. ყველა რაღაცა ძიმე ფორმა რაც შეეძლო გამოიყენებინა გააკეთა, მაგრამ ამის მიხედვით პროტესტი ვერ მოკლა და ვერ გააჩერა. ვფიქრობ, რომ ეს არის ყველაზე დიდი გამარჯვება. რა თქმა უნდა, ამ პროტესტის ამსახურებაა ის, რომ რეჟიმს აქვს არა მხოლოდ ლეგიტიმაციის პრობლემა, არამედ ამ ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა მას არალეგიტიმურად მიიჩნევს და ამისი გაგრძელებაა, რა თქმა უნდა, ის, რომ ჩვენი პარტნიორები, ჩვენი მეგობრები ცივილიზებულ სამყაროში მათ ხელს არ ართმევენ და ისინიც რეჟიმს საქართველოს რეჟიმად მოიხსენიებენ და არალეგიტიმურ ხელისუფლებას, ხო? ეს არის რაღაცა მთავარი იმედი იმისა, რომ ჩვენ საბოლოოდ დავართ სამშვიდობოს. აბა სხვა შემთხვევაში თუ ჩვენ გავჩერდებით და ივანიშვილს მივცემთ საშუალებას, რომ ეს სტატუს-კვო შეინარჩუნოს და ამას ნორმალური დაარქვას, მაშინ ამ ქვეყანას მომავალი არ უწერია. მაშინ ყველა თავისუფლების მოყვარე, საგად მოაზროვნე ქართველი იქნება იძულებული დატოვოს აქაურობა და ბიზნეს სურვილები და ოცნებები აღთინოს და წავიდეს ქვეყნა. რა თქმა უნდა, ეს არ იქნება. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველას ვისაც ამის შეაძლებლობა აქვს, საღამოობით იდგეს პროტესტზე საქართველოს სხვადასხვა ქალაქში. ამ 1 წელმა ბევრი ამბავი გამოაჩინა, მაგრამ ერთ-ერთი რაც ისეთი თუ სად არიან ლიდერები? ლიდერი გჭირდება. ხო, აი სად არიან ლიდერები და როგორ შეიძლება ამ რეალობაში რაღაც ტიპის ცვლილებები შემოვიდეს, როცა ყველა მაგალითად თქვენი პარტიის ყველა ლიდერი დაპატიმრებულია. ხო, $1,000,000 კითხოს ეძახით, ხო ამას. რა უნდა გვეშოვოს იმ ამოცემლობაში რაშიც ვარ. ერთი მინდა თქვა, რომ ლიდერების ციხეში ყოფნა იქ სოფლის შეწირვა კი არ არის, ეგ არის ბრძოლის ნაწილი და მე მგონია, რომ სწორი დასკვები უნდა გავაკეთოთ, რატო არიან პოლიტიკური ლიდერები ციხეში. ისინი არიან ადამიანები, ვისაც რწმენა იმისა, რომ ამ ქვეყანას აქვს მომავალი, ყველაზე უფრო მძაფრად არის. ხო, აბა სხვა რამ უნდა აიძულოს ადამიანი
არის თანამშრომლობს რეჟიმთან და არ თანამშრომლობის გამო მას მოუწიოს ციხეში წასვლა საკუთარი ოჯახის, ახლობლების, თანამებრძოლების დატოვება. ანუ წმენა მაღალია თითოეულ მათგანში და ამიტომაც არიან ციხეში და მათი ბრძოლა არის ეს. რაც შეეხება ამ ძიმე ვითარებას, როცა არ უყავს თავისუფლებაზე პოლიტიკური ლიდერები, პარტიის ხელმძღვანელები, რა თქმა უნდა, ბევრი პრობლემა წარმოიშვება ხოლმე ამ დროს, მაგრამ ყველა პარტიაში, მათ შორის ჩვენთანაც ასეობენ ადამიანები, ვინც ცდილობენ რომ გააგრძელონ ის გზა, რასაც აკეთებდა მათ ლიდერები თუ რასაც აკეთებდა პარტია და მაქსიმალურად უცადოთ ის, რომ უფრო მეტი პრობლემა შეუქმნათ რეჟიმს. სად ვართ ეხლა და რა არის შემდეგ გასაკეთებელი? ჯერთ მგონია რომ სადაც ვართ ეხლა ეს არის დიდი გამარჯვება, იმიტომაც არის რაც ვისაუბრე. მთელი ამ წელს განმავლობაში უწყვეტელი პროტესტი ივანიშვილის რეჟიმზე ძალიან ძაფრად მოქმედებს. ამის ყველა ნიშანია სახეზე მათ შორის მათი ჩამოშლილი და დაწყებული, დამთავრებული საქციებით, რაც მათ თავს კიდია და რაც კიდე იქნება. ახალ ეტაპზე რა თქმა უნდა არის პროტესტი გადასაყვანი და მე მგონია რომ ეხლა ყველა მეტად უნდა შევძლოთ კიდევ უფრო მეტი კოორდინაცია და მეტი ერთობა რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლაში. რაღაცა მთავარ პრინციპებზე ყველანი უნდა შევთანხმდეთ და ამაზე არამხოლოდ უნდა შევთანხმდეთ, ისე კი არ ვსაუბრობ, ამაზე ბევრი საუბარი მიდის, მათ შორის ალბათ როცა მე და თქვენი ხელსაუბრობთ ამ დროსაც, მათ შორის ბევრი ადამიანი ერთმანეთს ესაუბრება, მე პირადადაც და ჩვენი პარტიის ბევრი წევრი ამაში არის ჩართული, რათა შეიქმნას კიდევ უფრო ესე ვთქვათ ორგანიზებული პლატფორმა ივანიშვილის პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლის, ივანიშვილისთვის ფუჩის უფრო მკვეთრი საპროტესტო აქციების ორგანიზების ფორმით, კიდევ უფრო მეტი კოორდინაცია ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან ურთიერთობისთვის, რაც საბოლოოდ უფრო ეფექტურ შედეგებს მოგვიტანს. პოლიტიკური ძალების, სამოქალაქო ჯგუფების, უბრალოდ აქტიური ადამიანების ერთად ყოფნა და ერთიანი ბრძოლის დემოკრატიული ფრონტი არის გასაშლელი ივანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ. მე მჯერა რომ ეს ყველაფერი მალე იმგვარად იქნება, როცა ხელშესახების შედეგებიც გვექნება. და აუცილებლად უნდა გკითხოთ ალეკო ელისაშვილთან დაკავშირებით. ახლახანს გაავრცელა პროკურატურამ კადრები და პროკურატურა ამტკიცებს, რომ ამ კადრებში არის ალეკო ელისაშვილი, როგორ შედის თბილისის საქალაქო სასამართლოს კანცელარიაში და ცდილობს ამის დაწვას. ტერორიზმის მუხლით აქვს წარდგენილი ბრალი. პირველ რიგში მინდა გკითხოთ, თქვენ რას ფიქრობთ? აი რა რეაქცია გქონდეთ, როდესაც ეს ამბავი გაიგეთ გუშინ და თქვენ რას ფიქრობთ, რა მოხდა? თან იმ დათქვით რომ ალეკომ თქვა რომ მან აღიარა ეგ ნაწილი. მოკლედ ჯერტი მე მგონია რომ ქართულ საზოგადოებაში არის დიდი პოტენციალი იმისა, რომ ჩვენ მშვიდობიანი პროტესტით მოვახერხოთ რეჟიმის შეცვლა და მეტის მე მგონია, რომ ეს უკიდურესად მნიშვნელოვანი ამბავი, რომ ჩვენ მშვიდობიანი პროტესტით, მშვიდობიანი საყოველთაო შეურიგებელი პროტესტით მივაღწიოთ გამარჯვებას, ეს ძალიან ჭირდება ჩვენს ქვეყანას. ასე რომ შესაბამისად ბუნებრივია რაღაცის დაწვის მოწონებას, რაღაცა რა თქმა უნდა მე ვერ მივიღებ, ხო? ეგ ჩვეულებრივი ამბავია. მეორე მხრივ უნდა შევხედოთ, რომ რა დღეში ჩაგვაგდო რეალურად რეჟიმმა, როცა პოლიტიკოსები რაღაცა ამ ტიპის გადაწყვეტილებას ღებულობენ. სოფლიო საუკეთესო ბანი და მომღერალი გადაწყვეტილებას ღებულობს, რა გადაწყვეტილებაც მან მიიღო. ეს ყველაფერი ხო ცალსახად მიუთითებს იმას, რომ ამ ქვეყანაში რაღაც რიგზე არ არის. ძალაუფლებას ჩაბღაუჭებული ხალხი რაღაც სხვანაირად იქცევა, როცა ადამიანები სამწუხაროდ სხვა გამოსავალს უბრალოდ ვერ ხედავენ და აკეთებენ იმას, რასაც აკეთებენ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დემოკრატიული თამაშის წესები დაბრუნდეს ამ ქვეყანაში. ჩვენ არ გვყავდეს ადამიანთა ვიწრო ჯგუფი, რომელიც ჩამოეკიდება ძალაუფლებას და ყველაზე ბიძური და ბოროტი გზებით შეეცდება მის შენარჩუნებას. სამწუხაროდ ამას მერე ეგეთი შედეგებიც მოჰყვება ხოლმე. ამიტომ მთავარი პასუხისმგებლობა რა თქმა უნდა არის ბიძინა ივანიშვილზე და იმ რეჟიმზე, რომელსაც ის წარმოადგენს. და უფრო სასოწარკვეთილება დაინახეთ, რომ თქვენი საუბრიდან გამომდინარე ეს დაბჭდება შემექნან. ესე თვლით თუ არა, ნუ ხა მოსაწონი რა თქმა უნდა ეგ ამბავი კიდევ ერთხელ მეორე ფარიყო და ანჩენ ჩემი შეფასება ამ ნაწილში გითხარით. მე არ მგონია რომ საზოგადოება სასოწარკვეთილი იყოს. მგონია რომ უიმედობის ანიჰილიზმის კონკრეტული ინდივიდებსაც შეიძლება უიმედობის ანიჰილიზმის ბაცილები შეეყაროს, მაგრამ ერთმანეთს ყველამ უნდა კარგად უნდა გადავხედოთ და დავინახოთ ის, რომ ჩვენ ვართ ბევრად უფრო მეტნი, ვიდრე ივანიშვილის რეჟიმის წარმომადგენლები და გვაქვს პოტენციალი იმისა, რომ მშვიდობიანი გზებით მოვახერხოთ რეჟიმის ჩამოშლა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ხო? 28 ნოემბრის აქცია, რამდენიც უნდა იძახოს რეჟიმმა რაღაცა
ცოტა ადამიანი იყო, მე თვითონაც ვიყავი ამას მათ შორის ერთ-ერთი ორგანიზატორიც და ბუნებრივია მონაწილეც და რა ვიცი, მართლა უამ 10,000-ობით ადამიანი იყო თბილისის ქუჩებში გამოსული, იმ ყველაფრის მიუხედავად, რაც ისინი აკეთებენ, ხო, რაც ჩამოთვალე, დაშინება, ათასმედებურება, დაჭერები, ცემატყება და ასე შემდეგ. ეგ ნიშნავს იმას, რომ თავისუფლების მოყვარე ქართულ ხალხს რეჟიმი ვერ ტეხავს. ჩვენ არ ვცხოვრობთ 1900-იან წლების 20-30-იან წლებში მე-20 საუკუნეს, უბრალოდ. სადაც ივანიშვილი პირდაპირ მნიშვნელობით დახვრიტავს ხალხს ქვეყანაში. სხვა მაგ ყველაფერი გამოიყენება. და კარგად ჩანს საქართველოს კაც არის შინი. ამიტომ ძალიან ესე ვთქვათ თანმიმდევრულად შვიდობიანი წინააღმდეგობის ფორმებით ჩვენ აუცილებლად ბოლოს გავალთ შედეგზე, რასაც მოყვება რეჟიმის ჩამოსვლა და ამ ქვეყანაში სამართლიანი არჩევნების ჩატარება და ყველა პოლიტიკური პარტიის გათავისუფლება. ოღონდ ეს იქნება იმ მასშტაბის მოვლენა, როცა ჩვენ გვექნება საშუალება, რომ ძალიან დიდი ხნით და იმედია სამუდამოდ დავივიწყებთ ამ ქვეყანაში პოლიტიკურ პატიმრებსაც და დემოკრატიული ღირებულებების იმ გვარ შებრალვასაც, როგორც ეხა რეჟიმი აკეთებს. მადლობა და შიში გადატეხილია. რა თქმა უნდა, შიში რო გადატეხილია ეს მეთქობა ყოველდღიურ რეჟიმში საქართველოს ყველა ქვეყანაში. დიდი მადლობა. ეს იყო გიორგი კირთაძე, კოალიცია ცვლილებებისთვის ერთ-ერთი ლიდერი. თქვენ იცით, რომ ამ პარტიის 4 ლიდერი არის ციხეში: ზურა ჯაფარიძე, ელენე ხოშტარია, ნიკა გვარამია და ნიკა მელია. ვართ ბათუმში საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოსთან დღეს 368 დღე გავიდა. გამარჯობა, შეიძლება გკითხოთ? 1 წელია. კარგით. სოქს არ უნდა ხოლმე საუბარი ჟურნალისტებთან კომენტარის გაკეთება. ბევრი ადამიანია, რომელიც მოდის აქ დგას ამ 1 წლის განმავლობაში და თავიანთ პროტესტს გამოხატავენ ასე. 368 დღე გავიდა, რაც საქართველოს მოქალაქეები არ ეგუებიან ქართული ოცნების პრემიერის გადაწყვეტილებას და ქართული ოცნების გადაწყვეტილებას თქვას უარი ევროკავშირთან გაწევრიანებას, ევროინტეგრაციას.